მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე, როგორი იქნება შაბათ კვირა დღე. სამუშაო კვირის მერე დასვენების დღეებია, შაბათი და კვირა და თქვენ ალბათ რაღაცეები გაქვთ გეგმილი დღევანდელ და ახვალინდელ დღეებზე. ვიღაცასთან შეხვედრა, ვიღაცასთან დიალოგი, საყვარელ ადამიანთან შეხვედრა, გასეირნება, პიკნიკი, საუბარი, რაღაც ურთიერთობის გარჩევა. მოდით ვნახოთ აბა ეს სიტუაციები, ეს თქვენი გეგმები, ეს თქვენი დიალოგები როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ორაკული თქვენ ცხოვრებაში აი ამ დიალოგებს, ამ შეხვედრებს. თქვენი ადგილი აი ამ დიალოგებში და აი ამ სიტუაციებში რა ენერგეტიკა ტრიალებს, რა ენერგეტიკა იტრიალებს, უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენ წინასწარ ვიგებთ აი ამ პროგნოზს, რა ენერგეტიკა იტრიალებს აი ამ ჩაფიქრებულ, თქვენს მიერ ჩაფიქრებულ დაგეგმარებულ, ასე ვთქვათ, სიტუაციებში, რომელიც დღეს და ხვალ განხორციელდება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ისეთი ინფორმაცია მიიღოთ, რომელიც პირდაპირ გენიშნოთ თქვენს არსებულ სიტუაციასთან. ვერ შეგპირდებით, რომ ყველაზე აბსოლუტურად რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო, ტაროს საჯარო გაშლა. და უბრალოდ შეუძლებელია, რომ ყველაზე რეზონირდეს. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ეს მე ვიქნები და თუ სხვა. მე ვიქნები თუ სხვა, ზოგადად პერსონალურად თვითონ დასახელებაც მიანიშნებს, რომ ეს არის ერთი პერსონისთვის გაშლა, ხო? პერსონალური გაშლა, ინდივიდუალურად. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ამ შეკითხვებს. ერთი ქალბატონი მწერს, რომ ძალიან ბევრს ლაპარაკობთო, მადლობ ჩემო კარგებო ასეთი შენიშვნისთვის. მაგრამ იცით რა არის, მე რომ ვლაპარაკობ, ხო, მე რომ ვლაპარაკობ, მე თან გაწვდით ინფორმაციას. საქმესთან კავშირშია ეს ჩემი საუბარი, რაღაც აბსურდზე კი ავსაუბრობ. ვისაც არ მოსწონს ჩემი საუბარი, გზა დიდია. ტაროს გამომ, რა ქვია იმას, ტაროს არხები არის უამრავი ინტერნეტში. გადადით სხვა არხზე, გაძალებთ მე? არა. აქ არის ნებაყოფლობით შემოსვლა. მე არავის არ ვაძალებ, ჩემო კარგებო, მე ჩემ საქმეს ვაკეთებ, ვისაც უნდა მისმენს, ვისაც არ უნდა არ მისმენს. კარგით, შაბათ კვირა დღე. როგორი იქნება შაბათი კვირა დღე? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ეს ინფორმაცია. შაბათი კვირა. შაბათი კვირა. შაბათი კვირა. როგორი იქნება შაბათი დღე თქვენთვის? როგორი ინფორმაციაც არ უნდა იყოს, არ შეგაშფოთოთ, არ დაპროგრამდეთ, რაც თავარია. აბა ნახოთ, შაბათი დღე როგორი იქნება თქვენთვის? აი ნახეთ, როგორი სასიხარულო, როგორი კარგი. შაბათი დღე ასეთია: კვირა. კვირა, კვირაც თითქოს აი ამისი გაგრძელება, იცით? ამისი გაგრძელება, რაღაცა დაოჯახებას, რაღაც დაწყვილებაზია საუბარი თქვენს პარტნიორთან. აბა ნახოთ ახლა, განვავრცოთ ახლა პირადი ურთიერთობები. საუბრობთ შაბათ დღეს. გრძნობები თქვენ ორ შორის. გრძნობები თქვენ ორ შორის, კარმული ურთიერთობა სხვათა შორის. შეიძლება ითქვას, თქვენ ერთმანეთისთვის ხართ. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები ჯერ ბოლომდე წაკითხული არ არის, ეს არის განვითარებადი ურთიერთობა. აი ნახეთ, მისი გრძნობები ჩემო კარგო, მისი გრძნობები არის ძალიან ისეთი ნათელი, ძალიან სუფთა, ძალიან ძლიერი, ძალიან კაშკაშა, ისეთი როგორიც აი ამ არკანზია ხედავთ ალბათ. ეს ბედნიერება,
ენერგია, მზის ენერგია, რომელიც აი მამოძრავებელია, სიყვარულის ენერგია, მზის ენერგია. აი ესეთი ენერგიები ტრიალებს თქვენს ურთიერთობაში. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მოდით აბა კვირა დღეს ვნახოთ, იმიტომ რომ აი აქ ნახეთ კვირა დღეს გამოჩნდა აი ასეთი კავშირი, ინტიმით შეიძლება, ინტიმით ჩანდეს კვირა დღეს. ჩანდეს კი არა და იქნება. მოდით ვნახოთ მისი გრძნობები. აი, ნახეთ. მისი გრძნობები, თქვენი ურთიერთობა, გადასარევი, ძალიან კარგი. შაბათ კვირა დღე, მოკლედ თქვენ ორის არის. ორისთვის უფრო სწორად, თქვენ ორისთვის. დაგეგმილი პიკნიკი თუ დაგეგმილი გასეირნება, შეხვედრა, ყველაფერი იქნება. აი, ძალიან კარგად, ძალიან ბედნიერად ჩაივლის ეს შაბათი კვირა. მოდით ნახოთ ამ შაბათ კვირის გადასახედიდან როგორ ჩანს თქვენი ბიზნესი, თქვენი კარიერა, თქვენი საქმიანობა. როგორ ჩანს ამ შაბათ კვირის გადასახედიდან, როგორ ხედავს ლენორმანი? შაბათ კვირის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანი? პარტნიორული თანხმობა, საქმეში ჰარმონია. თქვენ ბედნიერი ხართ ამ საქმიანობაში, რა საქმეშიც ხართ? აი ნახეთ, კმაყოფილება. კმაყოფილება. არ არის გამორიცხული, რომ თქვენი პარტნიორი იყოს სწორედ ის თქვენი შეყვარებული. არ არის გამორიცხული. იმიტომ რომ იმდენად დიდი კმაყოფილება ჩანს და აი პირველი რაც ვისაუბრეთ, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ხო? იქაც დიდი ბედნიერება იყო და აქაც თითქოს დაკავშირებული, აი ეს ბედნიერება გადმოდის თითქოს აი ამ საქმიანობაზე და ციცით კარიერაზე, ბიზნესზე და აისახება. ეს აისახება თქვენს საქმიანობაზე პირდაპირ. თქვენი ბედნიერება თქვენს კარიერაზე და ბიზნესზე აისახება. მოდით ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ხედავს შაბათ კვირის გადასახედიდან თქვენს ჯანმრთელობას? როგორ გამოიყურებით? როგორია თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი მცდელობა, რომ იყოთ ჯანმრთელად? შენიერი. თქვენ ზრუნავთ თქვენ ჯანმრთელობაზე, აქცევთ ყურადღებას კვებას. ვეგეტარიანელი ხართ, იმიტომ იმდენად სუყვავილები ამოვიდა და მცენარეები. ძალიან კარგი, ვეგეტარიანელი თუ ხართ, შეინარჩუნებთ ჯანმრთელობას ღრმა მოხუცებულობამდე. აი ესეთი იყო ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხი. და მოდით ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. არა, ერთი წამით, აი ჩვენი აი ამ კეთილის მსურველი ლენორმანიდანაც მინდა შაბათი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი. საუბრობ პირველ ვარიანტზე. შაბათი დღის, შაბათ კვირა დღეების იღბლიანობა. აბა ვნახოთ როგორია შაბათ კვირა დღის იღბლიანობა პირველი ვარიანტისთვის. აი ნახეთ. თქვენ და ძალიან მეგობართან, თქვენს მეგობართან ერთად ძალიან მხიარულად გაატარეთ შაბათ კვირას. ესეც პირველი ვარიანტის ინფორმაცია. რა შეიძლება მეორე ვარიანტს? ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია იქნება. შაბათ კვირა დღეებისთვის. შაბათ კვირა დღეებისთვის ნახოთ აბა. შაბათი დღე მეორე ვარიანტისთვის როგორ გამოიყურება თქვენი შაბათი დღე მეორე ვარიანტისთვის? ეს რას ნიშნავს? ნახოთ აბა, რასთან არის დაკავშირებული? პირად ურთიერთობასთან საუბრობთ. აჰა, პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის თქვენი განწყობა არის ძალიან კარგი, ძალიან ბედნიერი. პირადაც თქვენი, მაგრამ თქვენი პარტნიორი ცოტა საეჭო მდგომარეობაშია, საეჭო ვითარებაში. იცით რა არის? მე ასეთი გასაგებია უკვე. ხო, რაღაცა თქვენი ურთიერთობა არის გადასახედი, ჩემო კარგო. ეს არის მეორე ვარიანტი, თქვენი ურთიერთობა არის გადასახედი.
რაღაც აქ ადგილი აქვს მოტყუებას, ორგულობას და თქვენი მხრიდან ამ ურთიერთობის დასრულების. გესმით, თქვენი მხრიდან. უკვე აი თქვენ გინდათ, რომ ეს ურთიერთობა დაასრულოთ. თქვენი სურვილია ეს. რამდენადაც თქვენ ჩანხართ, იცით რა არის, აი რასაც თქვენ გასცემდით, ხო, გრძნობებს, ხო? იმის მე ასეც არღებულობდით ამ არღებულობთ ამ პიროვნებისგან. ამიტომ არ გიღირთ. არ გიღირთ და ჩანს აი თქვენი ხელით დასრულება ამ ურთიერთობის. მოდით ნახოთ კვირა დღე, კვირა დღე. ეს შაბათი დღე იყო, აბა ნახოთ კვირა. კვირა როგორი იქნება? კვირა ზადარაჯოზე თქვენი მეგობარი. არ არის გამორიცხული რომ თქვენ ცხოვრებაში, აჰა, კი ბატონო, ეს შაბათი კვირას ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობის დასასრული კი. აი მისი გაგრძელება. კარგით. აბა ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ეს არის ახლა. ეხლანდელი შაბათი კვირის. ხომ გესმით, შაბათ კვირა დღის პროგნოზები. მომავალში მომავალი იქნება. რომელიც უფრო პერსონალური გაშლის დროს გამოჩნდება. როგორი მომავალი გელოდებათ და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები შაბათ კვირის გადასახედიდან თქვენთვის. როგორია, როგორ ჩანს? მეორე ვარიანტის ამბავი. აქაც გადასახედია თქვენი ბიზნესი, თქვენი კარიერა. შეიძლება უკვე განიცდის ახლა თქვენი საქმიანობა, ცოტა ისეთი უკმაყოფილო ხართ. უკმაყოფილო, რაღაცა საქმეს ელოდებით, ახალ საქმეს. მოდით ნახოთ, აბა ეს ახალი საქმე. როგორი პერსპექტიული იქნება თქვენთვის? ეს საქმე იქნება სტაბილური და კარგი. და თან ამავე დროს აქვე გაფრთხილება და იცით რა არის, იცით როგორი საქმე იქნება? აი თქვენ რომ შეგიყვარდებათ რაღაც, აი ახალი სამსახური თუ ახალი საქმე, აი თქვენი რო იქნება, აი ისეთი საქმე ჩანს. და ეხლა კი მიმდინარე საქმიანობის არახარ თმაყოფილი არახარ. ეხლა ჯანმრთელობა, შაბათ კვირის ჯანმრთელობა ნახოთ აბა. როგორ ხედავს ორაკული შაბათ კვირის ჯანმრთელობას? შაბათ კვირის ჯანმრთელობა ნახოთ აბა, საუბრებია. აჰა. კი ბატონო. და შენიერი, ძალიან კარგი. თქვენც ასევე თავს უფრთხილდებით, როგორც ეთყობა ზრუნავთ თქვენ ჯანმრთელობაზე და შედეგიც არის დამაკმაყოფილებელი თქვენთვის. და რა შეიძლება ახლა მოდით ახლა ნახოთ ორაკული როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის შაბათ კვირას. როგორ ხედავს ორაკული, როგორ ხედავს შაბათ კვირა დღეებს, დასვენების დღეებს თქვენთვის? როგორ ხედავს ნახოთ აბა შაბათ კვირა დღეები როგორი იქნება? ხო, ხო გეუნები და რაღაცა მთავრდება. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ამაზე საუბარი გაქვთ, მაგრამ იცით რა, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. შაბათი დღე, შაბათ კვირა დღეს რაღაცა ურთიერთობას ასრულებთ თქვენ, ჩემო კარგო, რაღაცა ურთიერთობა მთავრდება თქვენი ხელით. თქვენი ხელით მთავრდება ურთიერთობა, რომელიც თქვენ გინდათ, რომ დაასრულოთ. გინდათ, აი თქვენი სურვილია პირდაპირ. ხო, აი ესეთი იყო ორი ვარიანტი თქვენთვის. შაბათ კვირა დღეებისთვის. აი ესე შემოკარგებო, გაიშალა დიდი და პატარა ლენორმანი თქვენთვის. გისურვებთ ბედნიერ შაბათ კვირა დღეს ბედნიერად გაგეტარებინოთ. ძალიან ცეთ სიყვარულში, დათმობაში, მოთმინებაში და რა ვიცი, აი მეტი პოზიტივი დაუპირისპირეთ აგრესიას და უსიამოვნებას, ხო? მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული. მეტი პოზიტივი და მეტი სიყვარული და მეტი სიმშვიდე. მეტი სიმშვიდე. აი ასე მშვენიერი კარგი ამინდია დღეს. აი ასე მშვიდად გაატარეთ
შაბათი კვირა დღე. Რაღაცა პრობლემა გაქვთ, მაგრამ ეს ისეთი პრობლემა, რომელიც უნდა მოგეგვარებინათ ამდენ ხანს. Ხომ გესმით? ამდენ ხანს უნდა მოგეგვარებინათ და აი ამ შაბათ კვირას თქვენ მოახდენთ აი ამ პრობლემის მოგვარებას. Და ამის მერე უკვე ყველაფერი კარგად იქნება. ვისაც გნებავთ პერსონალურად დაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამიმესიჯეთ, მომწერეთ თქვენთვის გაიშლება დაროს კარტი. პირდაპირ ონლაინში მე და თქვენ ვიქნებით მარტო, თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. მინდა გისურვოთ მშვიდობიანი შაბათკვირა, ისევ გავიმეორე და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.